დღეს, როცა ბიზნესი დინამიურად იცვლება, პროცესებზე ხელი დაყრდნობა უკვე არაეფექტური და ძვირადღირებული არჩევანია. მე ვარ მარიამ ჩარგეიშვილი, კომპანია ნეოტექის ადამიანური რესურსების მართვის მენეჯერი და ახლა გიამბობთ, თუ რატომ დავნერგეთ თანამშრომლების ავტომატიზირებული მენეჯმენტის პლატფორმა კომპანიის ყოველდღიურობაში. ნეოტექი უსაფრთხოების სისტემების ქართულ ბაზარზე 2005 წლიდან ოპერირებს. ამჟამად კომპანიაში დაახლოებით 160 თანამშრომელია დასაქმებული. მაიკლოკის დანერგვამდე ჩვენი მთავარი გამოწვევა თანამშრომელთა ოფისებში დაშვების ზუსტი აღრიცხვა და მენეჯმენტი იყო. ეს პროცესი სრულად ხელით იმართებოდა, რაც მოითხოვდა მნიშვნელოვან დროის რესურსს, ხოლო ინფორმაცია ხშირად შეუსაბამობას წარმოადგენდა. ამ ხნის განმავლობაში არა მხოლოდ დავზოგეთ იმ თანამშრომლების დრო, რომლებიც ჟურნალებს მანუალურად აწარმოებდნენ, ასევე შევამცირეთ ადამიანური შეცდომების რისკი. ამასთანავე, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, თანამშრომლებში ამოყრდა კომპანიის რეპუტაცია და გაძლიერდა კორპორატიული კულტურა. მათ აქვთ სამართლიანობის განცდა, რადგან მაიკლოკის დახმარებით ობიექტურად, მიუკერძოებლად და ყველასთან ერთი საერთო წესით ხელმძღვანელობთ. ეს პლატფორმა არაა კასატრიდის ერთადერთი პროდუქტი, რომლითაც სარგებლობთ. ნეოტექში დიდი ხანია აქტიურად ვიყენებთ GPS კონტროლის მოდულს, რომელიც მნიშვნელოვან როლს ასრულებს ჩვენი დიდი ავტოპარკის ეფექტურ მართვაში. შესაბამისად, კასატრეიდის ბრენდისადმი გაგვაჩნია წინასწარი ნდობა და მნიშვნელოვანი პარტნიორული კავშირები. დღეს თუ კომპანია ავტომატიზირებული არაა, ის კარგავს კონკურენტულ ნარიანობას და მოქნილობას. ამიტომ ყველა ბიზნესს, ვისთვისაც სტრუქტურიზებული და გამჭვირვალე მენეჯმენტი პრიორიტეტულია, გურჩევ მაიკლოკის დანერგვას.